ახალგაზრდა ქართველი მეცნიერები საერთაშორისო კონკურსში მონაწილეობის მისაღებად ემზადებიან. ორთიანი მზადების შემდეგ ახალგაზრდების ჯგუფი ექვსკაციანი შემადგენლობით ბულგარეთში გაემგზავრება. ჯგუფების შესაძლებლობებს საბოლოოდ კომპეტენტური ჟიური შეაფასებს. კონკურსი 29 აგვისტომდე გაგრძელდება. გამარჯვებულები კი სპეციალური პრიზებით დაჯილდოვდებიან. ტურნირი უკვე მეორე სტარტდება. შაშარმას თურქეთმა უმასპინძლა, საქართველო კი მეორე ადგილზე გავიდა. მონაწილეობის სამეცნიერო კონკურსში IYNT და აქ არის ესე იგი 17 ამოცანა გვაქვს წინას წარმოცემული, რომელიც ამოამზადოთ კონკურსამდე. კონკურსი ტარდება ბულგარეთში, ხვალმე მომგზავრებით. Ну, ფიქრობ, რომ კარგად ვართ მომზადებულები. ტურნირი არის ესეთი, ბავშვები წინას წარამზადებენ 17 ამოცანას. ექსპერიმენტებს ატარებენ, თეორიას ამზადებენ, რაღაცნაირად ადარებენ ერთმანეთს და ანუ ამ 17 პრობლემაზე აკეთებენ წინასწარ პრეზენტაციას, რომელსაც მე წარმოადგენენ.